ალექსანდრა ჯაფარიძე, ქართული და საბჭოთა ალპინიზმის სულის ჩამდგმელი და ალპური კლუბის თანადამფუძნებელი. 1912 წლიდან ლეჩხუმის მაზრაში მათემატიკას ასწავლის. მისი ძალისხმევით იხსნება ხრეითის სკოლა, რომელიც დღეს მისივე სახელს ატარებს. მოგვიანებით ამთავრებს პირველი ქართული უნივერსიტეტის ფიზიკა-მათემატიკის ფაკულტეტს და ხდება გეოფიზიკური ობსერვატორიის თანამშრომელი. სხვადასხვა დროს რამდენჯერმე ლაშქრავს უშბას, ყინვარწვერს, თეთნულთს, დიხთაუსს, კავკასიონის მცირე და დიდ ტრავერსს. ჯამში ასრულებს 100-მდე ასვლას. 1948 წელს აორგანიზებს ექსპედიციას და აღმოაჩენს ილია ჭავჭავაძის განდეგილში აღწერილ ბეთლემის გამოქვაბულს. ალექსანდრა ჯაფარიძე 1974 წელს ქართულად თარგმნის ფრანგი მთამსვლელის მორის ერცოგის წიგნს ანაპურნა.